მოგესალმებით მეგობრებო, დღეს არის 29 მარტი და დღეს სტარდება 2 საათზე, როგორც იცით, ვინც საქმის კურსში ხართ, რა თქმა უნდა, აქცია, რომელიც იყო დაანონსებული მაყუჩების კანონთან დაკავშირებით. დიდათ ეხა კანონებში, ასე ვთქვათ, ვერ ვერკვევი, მაგრამ ეხა მოვიძიე ეს კანონი და მაინტერესებს რა წერია. ეს არის როგორც აქ ვნახე 119 მუხლის მეხუთე ნაწილი. ეს კი იმ სატრანსპორტო საშუალების მართვა, რომელიც თვითნებურად არის გადაკეთებულია საწვავის ავზი, ძარა, მაყუჩი, ან დაყენებულია ბუნებრივი აირის სისტემა, ან სხვაგვარადაა შეცვლილი სატრანსპორტო საშუალების კონსტრუქცია და იგი არ შეესაბამება საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების უზრუნველყოფის მოთხოვნებს ან და ქარხანა დამამზადებლის სტანდარტებს. გამოიწვევს დაჯარიმებას 200 ლარის ოდენობით. ხო, მოკლედ ეს კანონია ძირითადად რა კანონითაც, ასე ვთქვათ, ედავებიან ადამიანებს, რომელსაც აჩერებენ, აჯარიმებენ, მიყავთ საჯარიმოზე და შემდეგ უკვე ითხოვენ ექსპერტიზის დასკვნას, რომელმაც უნდა დაადგინოს, რომ არის თუ არა გადაკეთებული მაყუჩი. და შეესაბამება თუ არა იმ ქარხნის, ასე ვთქვათ, ქარხანა დამამზადებლის მიერ დამზადებულ მაყუჩს. და შემდეგ ეს საბუთი, რა ვიცი, ბევრს აქვს ჩვენ სამეგობროში, თუმცა როგორც ჩემთვის ცნობილია და როგორც ამბობენ ჩემი მეგობრები და ჩვენი კლუბის წევრები, მას შემდეგ რაც ეს სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნა აიღეს, სადაც წერია, რომ კონკრეტული თარიღი, ეს თავისი სურათებით, თავისი ყველაფრით, რომ ეს შეესაბამება ქარხნულს, ზოგ შემთხვევაში მაინც გადაიყვანეს საჯარიმოზე, რადგანაც არ ვიცი, ან არ დაუჯერეს, ან არ ჩათვალეს საჭიროდ, როგორც ხვდები, აქვთ უფლება, რომ ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც აქვს პატრულის თანამშრომელს ეჭვი, რომ შეიძლება იყოს გადაკეთებული, შეუძლია ნებისმიერ შემთხვევაში გადაიყვანოს. ანუ თუ შემდეგ, რა თქმა უნდა, დადგინდა იმ თანხას, იმ ჯარიმას გაგიბათილებენ, თუმცა, რა თქმა უნდა, ის 10 დღიანია, როგორც ვიცი, საჯარიმოზე ყოფნის დრო, პლუს ის, რომ შუაგზაზე შეიძლება მოტოციკლი წაგართვან და ასე შემდეგ. დღევანდელ შეკრებას რაც შეეხება და პროტესტს, ეს არის, რა თქმა უნდა, ცივილური და ჯანსაღი რეაქცია, პროტესტი და რომელიც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ვაპროტესტებთ, რომ მსგავსი მიდგომა შეიცვალოს იმ სტანდარტებით, რომელიც გავრცელებული არის სხვადასხვა განვითარებულ ქვეყანაში. ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ მაგალითები, ის მაგალითები გადმოვიღოთ. ამაზე ამ სფეროს სპეციალისტებმა ჩემზე უკეთ იციან, ბევრმა, რა შეიძლება გაკეთდეს. ეს შეიძლება იყოს დეციბელის საზომი მოწყობილობები, რომელიც ზომავს კონკრეტულ ბრუნზე, მაგასაც მნიშვნელობა აქვს, სხვათა შორის, რომელ ბრუნზე გაიზომება და კიდევ მნიშვნელობა უნდა ქონდეს საათებს. ანუ რომელ საათზე, მაგალითად, რომელი დეციბელი შეიძლება იქნას დაშვებული. ვითხოვთ მოკლედ ამ ყველაფრის მოწესრიგებას და ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ გადაკეთებული, არც ვიზუალურად არ ეტყობა არაფრის გადაკეთების კვალი, ადამიანი გამოდის, არც მაღალი ხმით არ გამოირჩევა, ესეთებს მაინც ჩემი აზრით არ უნდა შეეხნენ და არ უნდა მოხდეს ესეთი მოტოციკლების გადაყვანა. ის, რომელსაც მართლა ძალიან დიდი ხმა აქვს და რომელიც მართლა იწევს საფუძვლიან ეჭვს, იმაზე, რა თქმა უნდა, შეიძლება ნერვები კიდე არ მოგეშალოს და თქვა, რომ ეჭვის საფუძველი არსებობს. თუმცა, ხო, ყოველ შემთხვევაში, ჩემი აზრით, ნებისმიერ შემთხვევაში ეს კანონი უნდა დარეგულირდეს ისე, რომ არ დარჩეს მოტოციკლის მძღოლი ესეთ გაურკვეველ მდგომარეობაში და ესე შიშით, მაგალითად შარშან ზაფხულს მახსოვს, ბევრმა საერთოდ არ გამოიყვანა ფარეხიდან მოტოციკლი, მთელი ზაფხული, მთელი სეზონი, სულ დაახლოებით 3-4 თვე არის სეზონი რა. და ხა მაგ პერიოდშიც რომ არ გამოიყვანო, რომ გეშინი არ წაგართვან,
ნუ ეხა შეიძლება ხო იქ არ დაიტოვებენ და გამოგატანენ, მაგრამ ზოგი ისე უფრთხილდება და ისე უყვარს თავისი მოტოციკლი, რომ ესე რომ ევაკუატორს გაატანოს და 10 დღე სადღაც საჯარიმო პარკინგზე იდგეს, ბევრს ეს რა თქმა უნდა არ მოეწონება და მეც არ მომეწონება, იმიტომ რომ ავტოფარეხში მიყენია, სპეციალურად მაქვს ავტოფარეხი მაგისთვის ნაქირავები, თავის დროზე ყველა სერვისს უტარებ, აი ესე ასე ვთქვა, ძალიან საგულდაგულოდ ვული და ჩემთვის ძალიან საყვარელი და ძალიან ისეთი ტრანსპორტია, რომელიც ჩემს სულთან ახლოს არის და ჩემს გულთან და ესე მარტივად, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, როდესაც მიყავთ არ არის სასიამოვნო. ხო, რა თქმა უნდა, იმასაც ვიტყვი, რომ ბევრ ბაიკერზეც არის, ასე ვთქვათ, დამოკიდებული, ეს კანონი რომ, ასე ვთქვათ, ამ კანონმა რომ ესეთი სახე მიიღო და ესე რომ გაამკაცრეს, რადგანაც ბევრი მართლა უპასუხისმგებლოდ ეკიდება ამ საკითხს, ბევრი რაღაც მართლა ძალიან დაბალი კუბატურა მინახავს ისეთი გამშვებები უყენიათ, რომ აი გული გაგისკდება რა. და ესეც უნდა აღინიშნოს, რა თქმა უნდა, რომ ჩვენს გვმართებს, რა თქმა უნდა, მეტი ყურადღება, მეტი პასუხისმგებლობა, რომ ღამის 12 საათზე ჩაძინებული ბავშვი არ გავაღვიძოთ და ვიღაცას რა ქვია, ვიღაცას არ ვაფიქრებინოთ, რომ მოკლედ ეს რა უპასუხისმგებლო და რანაირი საზოგადოება არისო. თან იმასაც ვიტყვი, რომ აი მოტოკულტურა ჩვენთან ეხლა ვითარდება და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ხალხს სწორად დავანახოთ, რომ ეს მოტოციკლი არ არის რაღაცა ისეთი ტრანსპორტი, რომელიც არის რაღაცა ისეთი მოკლედ ან საშიში, ან იმის ძოლები არიან, რაღაც საშიშები, ან უპასუხისმგებლოები და ან ასე შემდეგ რაღაც ასოცირდება რაღაცა თითქოს ისეთ ტრანსპორტთან, რომ აუცილებლად რაღაცა გიჟი უნდა იყოს ბაიკერი და რაღაცა არანორმალური. და მთლიანობაში სულ სხვანაირად არის. ძალიან დიდი კულტურა ეს ყველაფერი, ამას გაფრთხილება ჭირდება, ამას ჭირდება განვითარება და ეს ბოლო პერიოდში რაც შეიქმნა პრობლემა საცობების, უფრო მეტად ასე ვთქვათ, გამრავლდა ეს ტრანსპორტი და უფრო მეტად კიდე გამრავლდება და უფრო მეტი ადამიანი იქნება, რომელიც მანქანიდან გადმოჯდება მოტოციკლზე. მოკლედ სულ ეს არის 2 საათზე არის დანიშნული და რა ქვია პროტესტი იუსტიციის პარკინგზე. არ ვიცი ხა რატო გადაწყდა იუსტიციის პარკინგი, თუმცა ხანდახანდა მიყვედა ყველაფრის მიუღებლობა, რომ იქ რატო გადაწყდა და აქ ჯობდა და იქ ჯობდა, ნუ არ არის აუცილებელი. ნახოთ, მე შევუერთდები. პირადად ჩემს არ წაურთმევიათ მოტოციკლი, თუმცა არ ნიშნავს იმას, რომ რახან ჩემი პრობლემა არ არის, ასე ვთქვათ, მე ამაში არ მივიღო მონაწილეობა და ჩემი აზრი არ დავაფიქსირო. ხო, მოკლედ, სულ ეს არის, რაც მინდოდა რომ მეთქვა, შემდეგ უკვე ეხლა გადავინაცვლებ აქციაზე და იქაც ხალხს უკითხავ, რას ფიქრობს, როგორ ფიქრობს, რა შეიძლება გამოსავალი იყოს და როგორც მინიმუმ და როგორც ცივილურ ქვეყანაში ნებისმიერ საკითხზე პროტესტი დაფიქსირება ჩემი აზრით ძალიან კარგია, ძალიან ჯანსაღია და ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან სწორია. აბა რა ვიცი, წარმატებებს უსურვებ ბაიკერებს და ყველას, რავი, მთელ საქართველოს. გიორგი, გამარჯობა ძმაო. მოკლედ საკმაოდ აქტიურობ ხოლმე რა, ზოგადად ამ თემებთან დაკავშირებით და ზოგადად მოტოკულტურის განვითარებასთან დაკავშირებით მხდება შენი ვიდეოები და
მადლობა რომ ასე ვთქვათ შენი წვლილი შეგაქვს რა ამისთვის რა. ბატონო. ეხლა მინდა დღევანდელ თემაზე კითხო რა, ზოგადად შენი აზრი მაინტერესებს, ნუ ზოგადად კი ვიცი, მაგრამ მაინც ხორის თქო რო თქვა აი დღევანდელ ჩვენ შეკრებასთან დაკავშირებით და აი გამოსავალი რა არის, აი შენი აზრით აი რა გამოსავალი შეიძლება არსებობდეს უახლოეს მომავალში. გამოსავალი ის არის რომ კადრების სწორი გადამზადება მოხდეს სტრუქტურაში, რომლებიც ვერ ერკვევიან ამ სფეროში განსაკუთრებით გამშვებებზე რის პრობლემის გამოც ჩვენ შევიკრიბეთ. როდესაც ქარხნულ გამშვებზე მიდიხარ და აჯარიმებ, ეგ უკვე ტეხავს რა, რომ აი იცი რა არის, აი Google-ში სხვა ფოტო ვნახე და ეს ქარხნული არ არის და მაგის გამო მაჯარიმებ. რატო? ან თუნდაც შემაწუხებელი ხმა ვაფშე არ აქვს. უბრალოდ დიდძრავიანი მოტოციკლეტია და გონია რომ შემაწუხებელი ხმა. ხარა, ეგ არ არის სწორი რა. მოდი, რა ვიცი, შევაიკითხეთ მეგობრებო. თხოვნა იქნება რომ ჩააკორექტირონ ეს კანონი, გაგვითვალისწინოთ ჩვენ რავი, მოკვდავი ადამიანები და მაქსიმალურად ყურადღება მიექცეს, ჩამოვიდეს საზომები, სწორედ იყოს დეციბალები დარეგულირებული და არა რაღაც მოპედის დეციბალებზე იყო დღეს საუბარი, რომ 80-ზე მოთ არ უნდა კონდესო. აქ საუბარია იმაზე, რომ შეიძლება გაზი რომ გადმოუწიო დიდი ხმა აქვს, მაგრამ როდესაც დიდი კუბატურა და გაზ მისცემ, ხო? როგორ არის იცი თანამედროვე ბაიკები გათვლილი, რაც უფრო გაზ მისცემ, მით უფრო დიდი ხმა აქვს. შეგამჩნიო, მალე გახვიდე აბგონზე, საوارი სიტუაცია არ შეიქმნას, შენც ვიღაცამ არ ჩაგჭყლიტოს და გახვიდე. ნორმალური დეციბალი ჩამოყალიბდეს მოტოციკლეტებზეც და მანქანებზეც. ნუ ამჟამად ჯერჯერობით მოტოციკლეტები ბაიკერები ვარ შეკრებელები. აი ეს არ უნდა კონდეს ბიჭო, მოპეც ეს ხმა რატო? აი წარმოი ეხლა ეს რომ ღამერო იყოს, წარმოიდგინე. თან ყველაზე ცუდი ის არის რომ ბიჭო ხდებიან თვითონ ამ ტრანსპორტის მძღოლები რომ ცუდი ხმა აქვს თავის ტრანსპორტს. ზედმეტად შემაწუხებელი ხმა აქვს და ვიღაცები იძახიან რომ შესამჩნევები ვიყოთო რა. იამაჰაებზე 150 მყავს და ძალიან ბევრი ბაიკი მყავს, რომელსაც ქარხნული ხმა აქვს. დაჟე ვაფშე არ აქვს ხმა, მაგრამ შემჩნევაზე არ არის რა საუბარი რა. მოდი მეგობრო გაითვალისწინეთ ის რომ თქვენი გამოცდილება დამოკიდებული იმაზე შეგამჩნევენ თუ არა. ხვდები? ღრმა კუთხეში არ უნდა გაყვე, ცუდი მანევრი არ უნდა გააკეთო. მანქანებს შორის უნდა ვიძრომიალოთ, მაგრამ ცუდად არ უნდა ვიძრომიალოთ, რომ ვიღაცამ შეიძლება ვერ დაგვინახოს, უცებ ღრმა კუთხეში აღმოჩნდეთ, ის მანევრს იწყებდეს და დაგამწროს. ეს მანქანის ბრალი კი არ არის. ჩვენ ვართ ვალდებულები, რომ სახიფათო ტრანსპორტზე ვწივართ და მაქსიმალურად უსაფრთხოდ გადავადგინდეთ ქალაქში და არ გავაღიზიანოთ არც საპატრულო ეკიპაჟი და არც ვიღაცა ბობოლა ხალხი, რომელმაც დღესდღეობით ამ ზონამდე მიგვიყვანეს. გიორგი არის ინსტრუქტორი, ბევრმა იცის და სად გაქვს მახათას მთაზე? მახათას მთაზე ვასწავლი, სადაც მოედანზე იმყოფება კიდევ ერთი მოტოჰოლიკი. ეხლა იტყვია რეკლამას რატო უკეთებ, მაგრამ რატო არ უნდა გაუკეთო მე ზანგი ვაკეთე ამაზე თუ დამიდე. ხო და იქ ნამ სკოლა არ არის ჩემი არის ინდივიდუალური გაკვეთილი, ნიშნად დიოხუცი შულხა. ოკეი, მეც არ ვიცოდი. იმასაც ვიტყვი რომ მეგობრებო, მართვის მოწმობის სასაღებად არავინ არ დამიერკოს, არავინ არ მომწეროს. მართვის მოწმობის აღების შემდეგ არ ნიშნავს რომ მოტოციკლზე უნდა დაждდე და ქალაქში გახვიდე. დამეთანხმება ალბათ ისეთი მარტივია. და ამასაც თუ გამოვსწორებ ძალიან კარგი იქნება, თორე ხალხს გონია რომ რახან პრავაჯიბეში უდევს, მოტოზე უნდა დაждდე. ჩემი რჩევა შეისწავლეთ მოტოციკლის კარგად მართვა და არა უბრალოდ მართვის მოწმობის მანევრების სწავლება, რომელიც სამ მანევრს შეიცავს. არ მოკვდებით ძმებო.
გამომწოდოთ როგორ ახლა. გამოჩვენო, კარგად თავად. კარგად ვიცი არა მის შესაძლოა. დღევანდელ შეკრებასთან დაკავშირებით რომ თქვა, ეხლა კი აქტიურობდი და ვინც ასე თქვა ამ საკითხში გარკვეულია მეტნაკლებად იცის რა, შენი ისტორიაც და შენი დამოკიდებულებაც რა და მაგრამ აი ორი სიტყვით რომ მითხრა რა, დღეს ასე თქვა ამ პროტესტთან დაკავშირებით რა შეიძლება ვფიქრობ და გადაჭრის გზები რა არის? აი ახლა მომავალში რა შეიძლება გავაკეთოთ რომ ეს პრობლემა მოგვარდეს რა? ეს ჩემი პრობლემა კონკრეტულად გამომდინარეობდა იქიდან რომ პატრულმა არ იცოდა ჩემი გადაკეთებული იყო თუ არა. აღარ ვამბობ იმას იცოდა და გააკეთა სპეციალურად თუ არა. ნუ ყოველ შემთხვევაში ფართო მასაში არის ის რომ არ არის ცოდნა მაგის რა. კუსტარულად გადაკეთებულია თუ არა. რის საფუძველზეც გადაყავთ საჯარიმოზე 10 დღით თუ გაასაჩივრებ შემდგომში უფრო მეტი დგომა საჯარიმოზე და შესაბამისად ეს ყველაფერი დროზე, ფინანსებზე და ენერგიაზე აისახება რა. მანქანებზე რაც თავიდან ბუნებრივ აირზე შემოვიდა ის კანონი რომ იქ მაკომპლექტებელი ნაწილები, ბუნებრივი აირის სისტემა, გამშვების სისტემა ეგ არის მორგებული მაგაზე რა. მანქანებში თავიდან რომ აყენებდნენ ტაქსი, ძღოლები და ისინი ბუნებრივ აირს მაგ დროს მოხდა ეს კანონის შემოღება და არ შეიძლება ერგებოდეს ის კანონი, რომელიც იმაზე იყო მორგებული მოტოტრანსპორტს რა, რომელიც სპორტულია, რომელიც რავი, სკუტერებს მაგალითად, სპორტულ მოტოებს, რავი, მანქანებს, რომელიც ცენტრიდან რომ გამოყავს ავენტადორი მაგალითად ან ნებისმიერი სხვა სპორტული მანქანა დიდი ხმა აქვს ხო და ესე რა გამოდის, ვერ გამოიყვან ხო? ხო და ეხლა ეს კანონი რომ ასე თქვა დააკორექტირონ რა, ეხლა ვინ უნდა მიიღოს მონაწილეობა, რას ვიძახით, შეიძლება რაღაც კანონი გააკეთონ, მაგრამ ისიც არ იყოს შესაბამისობაში და არ მოგვეწონოს, ხო ეგრეა. აი ვინ შეიძლება აქტიუროს რომ მონაწილეობა მიიღოს პროფესიონალებმა, ანუ ამ საკითხში გარკვეულებმა, რომ ჩვენი პოზიცია და ჩვენი ასე თქვა მსოფლიო სტანდარტი რაც არის რა, განვითარებულ ქვეყნებში რა, სადაც განვითარებულია მოტოკულტურა, რომ იქიდან რაღაცები გადმოვიღოთ და რაღაც ჩამოყალიბდეს რა, რამე ესეთ შეიძლება რომ გაკეთდეს. ჩვენი მარტივი აქტიურობა. მაგაზე პასუხი არის მარტივად ვიტყვი, მცოდნე ხალხმა. და ეხლა ჩავშლი, ხო? მცოდნე ხალხი ადგება ან თავიდან გადმოიღებს უცხოური ქვეყნიდან მსგავსი ტიპის კანონს და შეიძლება პატარა კორექტირებით მოარგოს ჩვენ ქვეყანას, ჩვენ არსებულ რეალობას, ან პირდაპირ აქ ჩვენ არსებული რეალობიდან სტატისტიკას ამოვიღებთ და რა და როგორ იქნება მაგის ანალიზი მოხდება და შემდგომ მსგავსი კანონი უნდა იყოს და არა ის რომ გადაკეთებული გაქვს თუ არა და ყურით მოგისმენს ვიღაცა პატრულის ეკიპაჟი და გადაკეთებული ქონია აი სად ყური და სად ისა ხო გლუში წელის გადაკეთება არ არის ლოგიკური რა და რაღაცა სუბიექტური იმამდე დავდივარ და სუბიექტურით მსგავსი ვთქვათ კრიტიკული გადაწყვეტილების მიღება რომ წაართვა ტრანსპორტი და რაღაცა ძალიან ის არის რა მე მომშლელი და ფაქტობრივად მას გამართლება არ აქვს. აი, მადლობა. დაიხარეთ. დროებით. შემახედო შეიძლება როგორი და როგორი ზომება ეს. გამოსვლა დავაწვეთ. აი ზოგადად მიღებული როგორ არის? აი რამდენ აი მაგალითად ესპერგი რამდენ ფრონზე უნდა გაისინჯოს? ანუ მაგას გააჩნია კანონს გააჩნია ხო რა კანონს გააჩნია ესე იგი ხო მაგრამ კანონი ხო არ გვაქვს და ეხლა ხა მომენტში არის ანუ უკვე 80 რაღაცაზეა ხო ხო ჩვენ რო ლაპარაკობთ ხო იმ ხმაურია და 80 ძალიან ცოტაა რო წაიყვანეს გან ისე მითხეს რომ აი 3000-ზე დაიჭერენ 4000-ზე და ბოლომდე მიეცი გაზი ხო და მე სწორი არის ბოლომდე მიეცი გაზი რა ბოლომდე იმას თავის მანქანაზეც რომ მიეცე გაზი ხმა იქნებოდა კი ნებისმიერს ექნება ხო მაგრამ ნუ მიზეზი არის უნდათ წაყვანა და მიყავთ რა ეგეც მოგესალმებით მოკლედ ძალიან კარგია რომ ამდენი ადამიანი შევიძინეთ უფრო კარგი იქნებოდა რომ ბევრი მანქანის მოსული საერთო პრობლემა იყო და ეს ყველაფერი ეგრე ძალაერთობაში აწდება იმიტომ რომ
ფიზიკურად არანაირი შედეგი არა აქვს ისე რომ პოსტალთან რაღაც. დღევანდელი ჩვენი შეკრება დაანონსდება 4 შაბათს დღეს. ისეთი შეკრება, სადაც გვექნება ჩვენ უკვე გადაადგილება ქალაქის ქუჩებში. ეს ქალაქის ქუჩების გადაადგილება იქნება რა თქმა უნდა შეთანხმებული საბატონო პოლიციასთან. ამის შემდეგ ვიქნებით სადმე ისეთ ადგილას შეკრებილი და რაღაც კონკრეტული მოთხოვნებს მოვიღოთ, ის რაც რეალურად გვექნის, რაც არის რეალურად სწორი და რაც არის ჩვენთვის მისაღები. ასევე რა თქმა უნდა მოსახლეობისთვის და მაყოფილება იმის რომ ჩვენც ხოთ მაყოფილება და მოსახლეობაც იყოს მაყოფილი იყოს საერთო ერთობლიობაში და არა ისე რომ იყოს რა თქმა უნდა მოსახლეობას მესალმები რომ მაყოფილი უნდა იყოს, მაგრამ მარტო მოსახლეობის მაყოფილება არ არის, ჩვენც უნდა ვიყოთ მაყოფილი. ამიტომ 4 შაბათს დაანონსდება ეს შეკრება. სავარაუდო რიცხვს მაინც ესე ამინდიდან გამომდინარე, სიტუაციიდან გამომდინარე ვერ ვიტყვით, მაგრამ დაახლოებით რაც ვიფიქრეთ, არის მომდევნო კვირა დღე. ამ ანონსში უკვე როცა 4 შაბათს დაიდება, რა თქმა უნდა საბატონო პოლიციასთან შეთანხმების მიღებიდან, რომ გვექნება თუ არა ეს რა ქვია შეკრების საშუალება, ხო, მსვლელობა და მთელი ყველაფერი, ამის შემდეგ უკვე ზუსტ რიცხვს გვეტყვია. მოკლედ ასე დასრულდა დღევანდელი შეკრება. ნუ ვერ გეტყვით რომ დღეს რამე გადაწყდა და არ თქმა უნდა მაგის მოლოდინი არავის, რადგანაც ეს ადვილად რა თქმა უნდა ვერ მოგვარდება ეს პრობლემა. ეს უნდა შეიცვალოს კანონის დონეზე და დარეგულირდეს და ამას რა თქმა უნდა სჭირდება დრო, სჭირდება ნება და სჭირდება ასევე რა თქმა უნდა ჩვენი აქტიურობაც. ნუ საკმაოდ ბევრი ხალხი მოვიდა, ზუსტად არ ვიცი რა რაოდენობის ბაიკერები იქნებოდნენ, თუმცა ყველაზე მეტი ვიყავით ვიდრე ქონდა მოლოდინი და ეს ძალიან კარგია.